ნუ ცოტა ხო მადლე იყე, ხო? გიო, რა სჭამ, რა? გაჩერი მაცხა. ჩაგდებული მყავს ხელში. ოჩა. მე კაი ბაჟია დე რა საჭმევ დედი? ჩემ ფაფას. თვითონ არ შეჭამა, ანუ ორი იოგურტი და ბანანია. ორი იოგურტი და ბანანია. ხო, კაი ბავში ვარ მე, ბაია. რა დამჯერიხარ, აღარ უნდა დე მეტი. დედა, დედა. აღარ უნდა მეტი, ნი, არა, არ უნდა მეტი. დამამადლე. აღარ უნდა, მომედე წავიღო, არ უნდა მეტი. როგორი უნდა ჩემ. დები ტანჯი არ სხვისი ჭამის იქ რა ქვია გოგო. მოგცემს შენ თვითონაც იცი. აი ჩემი პატარა როგორ ჭამს ჭკვიანად. ხო. დე ჭამაში ყოველთვის დამჯერი იყო დე. კი, ბავშვობაში. დაგეხმარა. მე ჩამოწოლი. დაგეხმარა. როგორ შეჭამ და კიდე თუ მოგინდება კიდევ გაგიმზადებ. კარგი დედა, კარგი. ბანანიცა და იოგურტიც კიდე გიო, ხო არ გინდა? ხო არ გაგიმზადოს გიო? მე კი აღარ მინდა, ეს შენ ჭამე დედა, პირდაპირ აიღე იქედან მე რა გაქვს და აიღე. მადლობა დედა, ახლა წყალს დავლევ. ყოჭა. რა ბავშვს უნდა მიდგომა, მიდგომა. ტივის და წივის იმას შვებოდა, რა ქვია, არ მოგწემ, არ მოგწემ, აი ესე ტკბილად, გემრიელად. არა, ეს კი არა, ზოგი ბავშვები როა და არის მიდგომა უნდა, მიდგომა. მადლობა დედიკო, ახლა წყალს დავლევ. მოუწინე პირი დედა ბაიას. წამაცალა ბრეკეტები. წყალს დავლევ, ახლა წყალი მინდა ტკბილი იყო და მე მეც გიმზადებ რაღაცას და გაჭამ. დედა, ახლა სიგარეტი რო დავაყოლო შეიძლება? შეიძლება. არ შეიძლება გიო. ცოტა, ხო. ჩემს ქვებს არ ჩახედავ რას გიმზადებ? ვაიმე ეს შენი მეგონა, მართლა ჩვენთვის ამზადებ? რაღაცა ჭრელა რო იყარა, არც დავკვირვები ვარ და წმიანი როა მომეწონა. წმიანი არაა. აა. რა არის გიო? გრეჩიხას ხარშავ? აი, გრეჩიხა სხვა რაღაცეებთან ერთადაც ხო, იხარშება. ბოსტნეულთან ერთად გადავწყვიტე მოვშუშე ჯერ ის ბოსტნეული და. მე არ შევ. არც მე არ შევჭამ და რატო დე? რატო არ შეჭამ? ჩვენია, გემრიელი თუა, ჩვენ თუა, სხვანაირი ყოფილა ნია, დავამუშავოთ გავსი. მე ამას წინათ ვიღაცამ დამიწერა, გახსოვს ერთი ვიდეო რო ჩავწეროთ შენ რო წიწიბურაზე ჩხუბობდი. აი რო ხალხთან ერთ ხალხთან მოშუშულ ხალხთან ერთადო გააკეთეთო და თუ არ მოგეწონებათ ნახავთო და მე გავაკეთე წინაზე და ძალიან მომეწონა, ოღონდ მართლა. ხო და ეხლა სტაფილო და ბულგარულები მივამატე. არა, ვნახოთ როგორ იქნება. აა, დედი, მეთკინა. იქ მინახე. კაი, გიო. მიგემატებია ბრინჯი რაღაცა ის ქათამი ყველა რო გააკეთე ერთი ორი ნაჭერი შეგენახა და შენი ბრალია, მე გითხარი ნახევარს გაკეთებ და ნახევარი სხვა რამეს გაკეთებ.